მოგესალმებით მეგობრებო, მე გახლავართ ნინო ხაინდრავა, სპეციალობით კოსმეტოლოგ-ესთეტისტი. მე და ჩემმა თანამოაზრეებმა და კოლეგებმა ჩამოვაყალიბეთ ასოციაცია, საქართველოს კანის მოვლის ექსპერტთა ასოციაცია, რომლითაც ჩვენ გვინდა რომ შემოვიერთოთ თანამოაზრეები, ჩვენი კოლეგები, მომავალი კოლეგები, ასევე მათ შორის. მე ამ ასოციაციაში გახლავართ განათლების კურატორი. ჩვენ გვინდა რომ რაც შეიძლება მაქსიმალურად გვქონდეს ახალი თანამედროვე ინფორმაცია ჩვენ პროფესიაზე, აუცილებლად უწყვეტი ჩვენი კვალიფიკაციის ამაღლება, ასევე შემოვიტანოთ თანამედროვე მეთოდები, როგორც არის მაგალითად ონლაინ სწავლება, ონლაინ ვებინარები, იმიტომ რომ დღევანდელ დღეს დრო ძალიან ძვირფასია და ასევე მანძილსაც აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ამით ჩვენ დავეხმარებით რეგიონებში მყოფ ჩვენ კოლეგებს, რომ ასევე ქონდეთ უწყვეტი განათლება, შემოგვიერთით ჩემო კარგებო, მე ვფიქრობ, რომ ამ პლატფორმაზე ყველა ერთად ჩვენ შევძლებთ ძალიან ბევრ კარგი საქმის გაკეთებას.